მოგესალმებით. დღეს სამშაბათია, საინფორმაციო პორტალთან რადიო სამხრეთის კარიბჭეს პირდაპირ ეთერში ახალგაზრდული გადაცემა იწყება. მე კი გადაცემის სამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღეს ჩვენი გადაცემა სპორტს დაეთმობა და ახალციხის საფეხბურთო აკადემია მესხეთის შესახებ ვისაუბრებთ. ახალციხეში საფეხბურთო აკადემია მესხეთი 2012 წელს დაარსდა. დღეს კი უკვე საქართველოს ჩემპიონატში იღებს მონაწილეობას. დღეს ჯერჯერობით გარდამავალი თამაშები იმართება, თუმცა მალე ჩვენი საფეხბურთო გუნდი მეორე ლიგაში მიიღებს მონაწილეობას, თუმცა მას ფინანსური პრობლემები აქვს. კონკრეტულად რა პრობლემები არსებობს და რა გამოწვევების წინაშე დგას საფეხბურთო გუნდი მესხეთი, ამის შესახებ ჩვენი გადაცემის სტუმრები გვესაუბრებიან. სამცხე ჯავახეთის ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი და ამავე დროს გუნდის მწვრთნელი და მისი ასისტენტი არიან ჩვენი სტუმრები სერგი მარკოსიანი და გელა მაისურაძე იქნებიან გვესაუბრებიან დღეს ჩვენ სტუმრებს. ამ თემაზე მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ბატონო გელა, თქვენთან მაქვს პირველი კითხვა. როდიდან შეიქმნა ეს საფეხბურთო აკადემია მესხეთი და კონკრეტულად როგორ საუბრობთ, როგორ შექმნით, როგორ დააკომპლექტეთ ეს გუნდი? ამაზე რომ კი ბატონო, ეს საფეხბურთო აკადემია დაარსდა 2012 წელს. პირადად მე დავაფუძნე ჩემს გვერდზე პატიოსანი ხალხი, მედგა იმ დროს და ახლაც ის ბიჭები ჩემ გვერდზე არიან და დავაარსეთ რამდენიმე ასაკობრივი გუნდი შევქმენით. პატარა ასაკიდან დავიწყეთ ეს ყველაფერი და მე ნელ-ნელად თვეები და წლების მანძილზე მოემატა ასაკიც, მოემატა და რაოდენობაც. დღესდღეობით ჩვენ აკადემიაში რიცხება 160 ბიჭი და 60-მდე გოგო. გარდა ამისა ყავს გუნდი, დიდი გუნდი, რომლებიც უკვე პირველი გამოშვება, აი ესე რომ ვთქვათ, პირველი დაარსებიდან პირველი გამოშვება ეს აკადემიის ბიჭები არიან, რომლებიც უკვე მეორე ლიგაში გამოდიან, აგერ თქვენ ახლა ახსენეთ, გარდამავალ ჩემპიონატში ისინი იღებენ უკვე მონაწილეობას. და ესე იგი, ყველანაირად არის ჩამოყალიბებული გუნდი. მარტო ამ გუნდს ესაჭირება უკვე ფინანსები, რომელიც არამარტო ჩვენ გუნდს, არამედ ჩვენ ამ ფინანსებზე უფრო კონკრეტულად რამდენიმე წუთში ვისაუბროთ. მანამდე რომ გითხრათ, 4 წელია რაც ეს აკადემია არსებობს. ანუ მიღწევებს ამ 4 წლის განმავლობაში მიღწევებსაც რომ გვესაუბრებთ და როგორ მოიტანა აქამდე გუნდმა, ვინ აფინანსებდა, ვინ იხდიდა ამ ფეხბურთელების განსხვავებას? ანუ გეტყვით, ამ 4 წლის მანძილზე ნამდვილად ძნელი და დიდი გზა გავიარეთ, იმიტომ რომ ადვილად არაფერი არ ხდება, მოგეხსენებათ. და ჩვენ ეს არის კერძო, ანუ IP არის, მაგრამ ეს სახელმწიფოს არ ექვემდებარება და ამაში არის ძალიან ცუდი, რომ სახელმწიფო ვერ ახერხებს რაღაცნაირად დახმარებას. ალბათ, რა ვიცი, ახლა მე რამდენად გიძეს ვიყავი, ეს პასუხი მივიღე და წლების მანძილზე აგერ ეს აკადემია აუარებელი ტურნირებში აქვს მიღებული მონაწილეობა ყველა ასაკის ბავშვებს, არამარტო რაიონში, რეგიონში და საქართველოს მასშტაბით. გოგონათა გუნდის ყავს, რომლებიც ძალიან ხშირ, ძალიან ბევრ ჩემპიონატებში ღებული მონაწილეობას, სხვადასხვა წარმატებული ბავშვები ყავს და კითხვა დამისვით, ამ კითხვაზე გიპასუხოთ ორი სიტყვით, აღარ მინდა ის დავიწყო, იმიტომ რომ ესე იგი ამ ბავშვების გადაადგილება და ტრანსპორტირება და ყובה ყველაფერი იყო. მე მშობელთაკრებას ვიწევდი, ჩვენ შეთანხმებას ვახწევდით, ეს იყო გამავლი მდგომარეობა ყოველთვის, იმიტომ რომ რამდენჯერ აი ყარები მაქვს ატალახებული მთავრობის იმ დროსა და ეხლაც, ვისთანაც მივედი ყველა მოარი გითხრა, იმიტომ რომ რაღაცას მისახელებენ, რაღაცას ამბობენ, რომ აი კანონით უფლება არ აქვს. მაშინ კანონით უფლება სხვა გუნდებს როგორ აფინანსებ, როგორ ეხმარებიან, სხვა სხვა რაიონები ავიღოთ, ნებისმიერ რაიონში. ნუ ამათგან რომ იმედი არ იყო, მე ავდექი და ჩვენ თვითონ აი ზოგი ჩემი ავტორიტეტით, მაგალითად აგერ დამეთანხმება სერგი, წელიწადი არ გადის, თვე არ გადის, რომ ბავშვები ინვენტარი, ბურთი და ფორმები ჩემი ავტორიტეტით თბილისიდან მომაქვს, აი ჩემი პირადად, ჩემი და სერგის მითრა ავტორიტეტით ყველაფერს ამასაც ხო ფული უნდა, ყველაზე მეტად ბურთი და ის ჭირდებათ ხო, ბუცი და რაღაც ბავშვებს, ამას ყველაფერს მე ვაგვარებ. მაგრამ ჩვენ მარტო გვესაჭირება ტრანსპორტირება გუნდის საერთოდ, მეტი არაფერს არ ვიტყვი ჩვენ. და მაგრამ ეს რა არსა და ჩანს, გინდა თუ არა ბოლოს მშობლებზე გადადის. ჩემზე მეც ჩოვლებრა მშობლები რომ დებენ თქვა სიტყვაზე 5 ლარს, მე 25 ლარს დავდებ. ჩემი იმდენი ფული აქ დახარჯული, რომ ამას არ ჩივა, ოღონდ აკადემია წინ წავედეს. თუმცა ეს საფეხბურთო გუნდი მესხეთი ჯერ კიდევ 2015 წელს 2005 წელს უკაც რა შეიქმნა. აი აქვე გაგაჭვეტინებთ, არა არა არა, ეს აი აქ რომ გავმიჯნოთ. მესხეთის
საფეხბურთო კლუბი იყო ის მესხეთი, რომელიც ახლა მე მგონი ყადაღაა, ეს დიდი ვალები კი სხვა არის. ეს აკადემია სხვა არის. დამფინანსებელი ყავდა მეთქი. აა, ეგ უნდა გეთქვა მაშინ კარგი. სხვა დამფინანსებელი ყავდა, ამას საფინანსებდა კიდეს, თუმცა ბოლოს ისევ ამ პრობლემების გამო დაიშალა ეს კლუბიც და ახალი შეიქმნა უკვე აკადემია. დავაზუსტებ. თქვენ თუ მიმართეთ აი თუნდაც ძველ დამფინანსებელს, რომ რაღაცნაირად ამ გუნდსაც დახმარებოდა და რა არა. ახლა გეტყვით, მოგახსენებთ, ძველი დამფინანსებელი ამ გუნდის იყო ბატონი მგზარ სარჯველაძე. ბიზნესმენი ძალიან აი გამოვიყენე მეთქე და ვიტყვი, აი უძირფასესი ადამიანია. მე მაკაცის ამაკს არ ვიცი ვინ გადაიხდის რა, ნამდვილად გეუბნებით, არადროს მაკაც უკან არ დაუხევია, მარტო აგერ ეხლა ეს პირველი ლიგა რო იყო თქვენ რომელიც სახსენეთ ხა გუნდი საფეხბურთო კლუბი მესხეთი. იმის გამო დაიშალა, რომ ფინანსები ძალიან ბევრი დახარჯა ამ კაცმა. შედეგი არ იყო და მე ამ კაცმა რაღაცა შეხედა ისეც, რომ არაკანონად აკეთებოდა ამ გუნდში და ხელი აიღო ამ გუნდის დაფინანსებაზე. ეხლა მე აი უბრალოდ მივედი ამ ადამიანთან, უბრალოდ მივედი და ფული ესე ფული არ მომცა, მაგრამ ამ კაცმა იცი რა მითხრა. გელა წადი აიღე ბუცები, მე უთხარ ბუცები ყველაზე მეტად ბუცები გჭირდებოდა. წავედი თელი გუნდის ბუცები ჩვენ ავიღე თბილისში და ამ კაცმა გადაიხადა იმის თანხა. ეს სადღაც 3000-4000 ლარია. ეს ხო ფულია? ეს დახმარება არ არის, აბარა არის. მეტა ესე ვინმე გვეხმა, ამის ნახევრად ვინმე გვეხმარებოდეს, მეტი არ გვიდა. ბატონი მგზარის გამოვიყენა მეც და დიდ მადლობას ვიხდი. ყოველთვის მოვხდი. და ამნაირი ხალხი რო არსებობდნენ, ერთი ორი ადამიანი გუნდიც იარსებებს. დიდი რაიონია, დიდი შესაძლებლობა აქვს ამ რაიონს. და ვერ ვიყენებ და გული წდება. ეხლა გულაპარაკო როგორც ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი. ჩემ რეგიონში რატო არ მოიყოს უმაღლესი ლიგის გუნდები? გეკითხები, სერგი ესე არ არის? და ჩვენ ვცდილობთ, რომ ეხლა თვითონ მეორე ლიგა შევინარჩუნოთ. მეორე ლიგა კი არა, მეორეც უნდა იყოს, პირველიც უნდა იყოს. და ვიში უმაღლესი ლიგა. აი, სწორედ ჩვენ უკვე ამ ეტაპზე გადავედით საქართველოს ჩემპიონატში იღებს მონაწილეობას და სერგი მარკოსიანს მივმართავ და დაუსვამ კითხვას. სერგი, თქვენ რას მეტყვით კონკრეტულად ამ ლიგა ზე რო ვისაუბროთ, აქამდე რა ეტაპი გაიარა სამესხეთის აკადემიამ, ასე ვთქვათ, და ან რა ეტაპზე ხართ ახლა? ეს რა ჩემპიონატია? მოკლედ ამ ჩემპიონატის შესახებაც რომ ვუთხრათ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, და თქვენ ახლა თქვენი გუნდი რა ეტაპზეა, ეს რომ გითხრათ. მოგესალმებით. იყო ორი წრე, ანუ 7 გუნდი იყო სულ, ცენტრალური ჯგუფია ჩვენი. ჩვენს გარდა 7, 8. ხო, სულ 8, ანუ ჩვენს გარდა 8 გუნდი იყო სულ. ну სამცხე ჯავახეთიდან გამოდიოდა 4 გუნდი. ახალციხე მესხეთი, ბორჯომის თორი, ნინოწმინდის ფარავანი და ახალქალაქის აბული. დაიწყო თამაშები, ანუ პირველი წრე არის და მეორე წრე. 7 გასვლითი თამაში არის და 7 ანუ საშინაო თამაშები. პირველი თამაში გქონდა ახალქალაქის აბულთან. ძალიან დაძაბული თამაში იყო. გავიმარჯვეთ 1-0 ბოლო წუთებზე, მოვიპოვეთ გამარჯვება. შემდეგ იყო სხვა თამაშები ისევ გასვლითი, ძალიან ბევრი ტრავმირებული ბიჭი იყო. ну ვცდილობდით აგერ გელაც დაგვეთანხმება, ყველანაირად ვცდილობდით რომ გაგვეკეთებინა, მიგვეღწია იმისთვის რომ დარჩენილიყავით ამ 6-ეულში. მაგრამ იყო ტრავმირებული ბიჭებიც, ცოტა ძლიერი გუნდიც იყო ჩვენზე, ძლიერი გუნდებიც იყო, მაგრამ გავაკეთეთ ყველაფერი. აგერ 3 დღის წინ იყო თამაში, მოუგეთ 9-5-0 ჩვენ რჩებით ისევ ამ მეორე ლიგაში და გავაგრძელებთ მარტიდან უკვე ახალი სეზონიდან, სადაც იქნება 4 ჯგუფი და 10 გუნდი. დაგვრჩა ბოლო თამაში ბორჯომთან 25-ში. მოტივაცია თამაში. ეგ თამაში არ წვითავს არაფერს ჩვენ ბეთს, იმიტომ რომ ჩვენ გასულები ვართ, ანუ ვერ გვეწევიან ქულით რა, მეხუთე ადგილზე ვართ. მაგრამ შევეცდებით ყველანაირად მოვიგოთ, იმიტომ რომ არ გჭირდება ეს მოგება, მაგრამ უნდა ვითამაშოთ. ახალციხისთვის, მაყურებლისთვის, მაყურებელი ყოს და გავაკეთებთ ყველაფერს, რომ გავიმარჯოთ ეს თამაშიც. ყველანაირად შევეცდებით. აი, დიახ, თქვენ ამბობთ, რომ თითქმის კი არა გასული ხართ მეორე ლიგაში, თუმცა არის მაინც არსებობს პრობლემა, რატომაც შესაძლოა, რომ ვერ მოხვდეს მეორე ლიგაში. ბატონო გელა, რა პრობლემაა, რა გამოწვევის წინაშე დგახართ და თუ უკვე ეს ფეხბურთის შეხვედრები წარმატებით ჩაატარეთ, რატომ ვერ გადადიხართ მეორე ლიგაში? გეტყვით, არსებობს ძალიან მინიმალური შანსი, მაგრამ ყარი შანსია ეს იმისი, რომ ჩვენ ვერ გავაგრძელოთ ამ ჩემპიონატში მონაწილეობა. რატომ? ყველა მონაწილე გუნდი
ჩემპიონატი დასაწყისში იხდის გარკვეული ხატრა. ჩვენ ჯგუფში არის 2500 ლარი გადასახადი, ანუ საწერ მონაწილეობის, რომელიც ხმარდება საჯების მომსახურებს და აი ესეც საორგანიზო საკითხებს. ყველა გუნდი იხდის ამ თანხას და ჩვენ ეს თანხა არ გადახდილი. Da, მე მივწერე ფედერაციაში რომ ამ თანხას გადავხდით სამ ეტაპად, იმიტომ რომ მერიაში მივედი მე თხოვე და ბატონი ილია მერობის შემსრულებელი იყო მე მგონი ხო, მერის შემსრულებელი და მაგან მითხრა რომ ბატონო გელაო ჩვენ ეხლა ვერ ვახერხებთ თუ არჩევნები მოდითო და კაპექს ვერ მოკიდებ ხელსო, იმიტომ რომ არ უფლება არ აგვაქვს და მე დრო არითენდა და არჩევნები დამთავრდა, მაგრამ სამწუხაროდ თუ სასიხარულოდ არ ვიცი, მაგრამ ჩვენთვის სამწუხაროდ ორი თუ მეორე წული დაინიშნა. ამახო დრო წაიღო კიდევ და იქ ფულს გადარიცხვა უნდა და ვერ მოახერხე და მე მივწერე ფედერაციაში რომ 2-3 ეტაპად გადავიხდით, მაგრამ ისე ვერ ნიშოვეთ ეს თანხა. Da ekhla aris imis ne ki aro imashvebi ai rames ki aro ubralot aris imis shansi ro uari gvitkhran kho ar gadaxtili kanunshi egre tseria magra kanunshi isis tseria ro gundi romelis ver gadaixtis am tankhas kho monatsilobas ver miigebs da ekhla chven yuristebtan gaviaret me da sergi viqavit da yuristebtan gaviaret konsultatsia da imatsma gvitkhet tu tkveni gamogdeba undat mashin tavidan unda gamoegdot tkveni tavi არ ვიცით ახლა იმდენზე. თქვენ ფიქრობთ, რომ ამაში გამოსავალი მხოლოდ ის არის, რომ ადგილობრივმა ხელისუფლებამ უნდა დაგაფინანსოს, ან სხვა გამოსავალი არ არსებობს? მე და სერგი აი ღამეები აგძინოთ, ვაწუხებთ ხალხს, დავდივართ 10 მანეთი თუ 2000 მანეთი, ყველა ვინც რა თანხას გაიღებს, ვიშოვთ, რომ იმას დავატო და გადავეთო. ჩვენთვის ყველაზე მთავარი ისა პრობლემა ახლა არის ეს. მე მარტში იწყება ახალი სეზონი და ახალი სეზონისთვის უკვე ჩვენ თუ ამ ჯგუფში გადავედით, ხო? ფეხბურთის ფედერაცია ყველა ამ დარჩენილ გუნდებს აფინანსებს 50,000 ლარით. ეხლა ჩვენ რაღაც ვალები გვაქვს ამ სამთვიან გარდამავალ ეტაპზე, ვალები დაგვიგროვდა, იმიტომ ყველაფერი არ შეიძლება არ დაიჯეროთ, ეხლა არც არავინ დაიჯერებს. ნისიათ დავყავს ბავშვები, ანუ მარშრუტკას მე უნდა ვიცეთ ამ 50,000 შემკური და პლუს კვებაც ნისიათ ვაკეთებ, პროდუქტებს ვიღებ და ესე წვალებით მოვედით აქამდე. და იმ 30000 და ნახე ეს ხარჯებს თუ გავიტანე, გვჩება სადღაც 30000 დაახლოებით გვჩება და 30000 არ გვეყოფა ჩვენ ახალ სეზონში და კიდევ ისევ ამ პრობლემას უნდა მივადგე და ეხლა იმ 50000 დაკარგვა რო არ არის კარგი თქვენ დამეთანხმებით, ამიტომ გვინდა რომ ეს 2500 ლარი სადღაციდან მოიძებნოს, რომ ის 50000 არ დაკარგო და პლუს ლიგა არ დავკარგოთ ის მეორე ლიგა, რითვისაც ბიჭები და ამდენი მაყურებელი ვინც მოდიოდა და გულით გულ შემატკინოდა და რატო დაუკარგოთ იმათ წინა. გასაგებია რომ ჩვენ გინდათ ეს თანხა იმისათვის რომ გადახვიდეთ მეორე ლიგაში, იასპარეზოთ ბოლომდე ამ საქართველოს ჩემპიონატში, თუმცა ზოგადად გუნდის მნიშვნელობაზე რო გვესაუბრეთ, ახალციხისთვის რატომ არის ეს მნიშვნელოვანი ეს გუნდი და რატომ იბრძვით იმისათვის რომ ეს გუნდი გადარჩეს? თქვენ როგორ ფიქრობთ, არ არის მნიშვნელოვანი ახალციხის გუნდი რო გადავიდეს? არის, რატო? წლების მანძილზე აქ გუნდი არ არსებობდა. აი თქვენ წეხან ახსენეთ, გაიხსენეთ ის საფეხბურთო კლუბი მესხეთი რო იყო, ხო? პირველ ლიგაში იყო, იმის რო გავარდა ეს გუნდი, მას მერე გუნდი აქ არ არსებობს. აი ახლა უყურეთ, ყავს აკადემიაში ასაკობრივი 7-8 ასაკი. ეს ბავშვები ვარჯიშობენ და რისთვის ვარჯიშობენ, რა მამითხარით, რომ სადღაც მოხვდნენ გუნდში. ეს ბავშვი რო ვარჯიშობს, სტიმული უნდა ქონდეს, აი აქ მესხეთის გუნდი არსებობს და მე უნდა მოხვდე იქ. ეხლა ეს ბავშვი რო ვარჯიშობს, წყლის ნაყვა გამოდის, არაფერი არ არის გუნდი ხო ახალციხეში. რა აზია ქამის ვარჯიშს? ამიტომ ყველაზე მთავარი ეს არის, გუნდი არსებობს და პატარა იქ ის ქონდეს, რომ მე მაგ მოხვდები. Всё, ეს არის ყველაზე მთავარი და მაგის გარდა მაყურებელი ცოცხლობდა და ცხოვრობდა და მხიარულებდა ამ ფეხბურთით. ერთი ყველაზე ნომერ 1 სპორტია მსოფლიოში, ხო? ფეხბურთის გარეშე ახალციხეში მე არ წარმოვიდგენია. იმ ისეთი სიხავლე მიგონიჭა, მე თვითონ თამაშობდი, ისეთი სიხავლე მიგონიჭებია მაყურებლისთვის, რომ აი თქვენ ძალიან ბევრ თამაშებს იღებდით ხოლმე და როგორ ფეხბურთის გარეშე როგორ შეიძლება ქალაქი. აი ამ მეორე მნიშვნელოვანი საკითხი და კიდევ იმიტომ მნიშვნელოვანი, რომ ხალხი მეკითხებოდა წლების განმავლობაში, რომ ბატონო გელა გუნდი იქნება? იქნება, არის აგენ. აი ახლა უნდა ამ გუნდს დახმარება. კი არ ვიტყოდ თანხებს, კი არ ვიტყოდ ელემენტარული მიზერული თანხა, რომ ბიჭებს ისევ მეორე ახალი სეზონიდან ისევ ბუთების პრობლემა გვექნება, ისევ რაღაცის პრობლემა გვექნება. ჩვენ მეც არაფერს არ ვიტყოდ. მე და სერგი ჩვენ ხელფაზე არაფერს არ ვამბობთ. გეფიცები, აი მე საერთოდ კაპექს არ მოკიდე იმ ფულს, ოღონდ ბავშვები წინ წავიდე. მეც არაფერს არ ვამბობ.
აი ასეთი სიტუაციაა. თქვენ ამბობთ რომ ამ აკადემიაში სხვადასხვა საკობრივი კატეგორიის ჯგუფებია, ხო, შეფილი თუ სწორედ გავიგე. უშუალოდ მე ამ ჩემპიონატში რა საკობრივი კატეგორიის ფეხბურთელები იღებენ მონაწილეობას, ვინ არიან? თუ არიან ძველები, მაგალითად საფეხბურთო კლუბიდან, კლუბის ფეხბურთელები თუ სულ ახალი ფეხბურთელებიც ახალი თაობით დააკომპლექტეს კონდენსატორი. გეტყვით, ჩემი აღზრდილი ბავშვები არიან უმეტესობა, მაგრამ არიან ძველი ფეხბურთელები, ყოფილი ფეხბურთელები, ზურა სუდაძე, დავით ინასარიძე, დიმიტრი ლეკიშვილი, ზვიადი ზამბახიძე, გიორგი გელაშვილი, აი ეს ძველი ფეხბურთელები, რომლებიც ბოლოს თამაშობდნენ რა, აი და ესენ გამოცდილები არიან ეს ბიჭები და გამოცდილების ხარჯზე მაგათ გარეშე არ გამოდის ფეხბურთის თამაში. ეხლა მარტო პატარა ახალ დამთავრებულ ბავშვებს ხო ვერა თამაშობს, ამიტომ ეს ბიჭები გვერდში დგანან და ბირთვია რა. ადიგენ დავყავს მაგალითად მეკარე, აბასთვის დავყავს მცველი და ასე შემდეგ. სულ ჩვენი აქაური ადგილობრივი კადრები არიან და ვენაცვალე ყველას მადლობა იმისათვის, რომ ანუ რეგიონის სხვადასხვა მუნიციპალიტეტებიდან მარტო ახალციხიდან არის. ასპინდიდან არის, ასპინდიდან არის. ადიგენიდან არის, ახალციხიდან არის. აწყურიდან. აწყურიდან ხო, არის. სულ აი მე ისე არ გამიკეთები, რომ აი მარტო ჩემი აღზრდილი ბავშვები ვართ, არა. ვისაც შანსი აქვს მოვიდეს ითამაშა. ეხლაც კიდე მაგას ვიდაგეთ მე და სერგი. როზი ვარ. დაგვანახოს. დაგვანახოს თავის პოტენციალი და ითამაშა. შეზღუდული არავის არაფერი არ არის. ასე რომ და ასაკობრივებში ძალიან ყველაფერი კარგად აღვა. ძალიან სულ წარმატებული გუნდები ყავს, გოგონები ყავს, გადასარევი და რა ვიცი. გოგონათი გუნდიც ყავს. კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. კარგი, სერგეი, თქვენ გკითხავთ, ეს არის ეტაპობრივად, ხო? ეს პირველი საფეხური ასე რომ ვთქვათ, არის გარდამავალი თამაშები, შემდეგ მეორე ლიგა, შემდეგ პირველი ლიგა და ასე შემდეგ. ახლა რომ მითხრათ, დაახლოებით რამდენი თამაში ითამაშეთ? ჯერ როგორც ვიცი, გარდამავალ ეტაპზე ხართ, ხო? გარდამავალ თამაშები მიმდინარეობს. რამდენი თამაში ითამაშეთ, რამდენი მოიგეთ, რამდენი წააგეთ? აი რომ მითხრათ, ეს არის თქვენი ძლიერი მხარე, სუსტი მხარე და რა შესაძლებლობები აქვს ზოგადად ფეხბურთელების შესაძლებლობებზე რომ გვესაუბროთ, იმისათვის რომ თუნდაც მეორე ლიგაში, როცა უკვე თქვენ მიიღებთ მონაწილეობას, ანუ ასე ვთქვათ, კარგად იასპარეზონ მათ და უკვე მოიპოვონ პირველი ლიგის საგზურიც. 14 თამაში ვითამაშეთ. 13, ერთი ხო დაგვრჩა. კი, ერთი გვაქვს ათამაშო. 13 თამაში ვითამაშეთ, 25-ში იქნება მე 14-ე. იქიდან იყოს 7 გასვლითი და 7 საშინაო. ზუსტად გეტყვით ახლა. ამ ეტაპზე გვაქვს 14 ქულა. იმ 14 ქულიდან გვაქვს 4 მოგება, 2 ნიჩი. 4 მოგება და 2 ფრე. ეს 4 მოგება იყო, 2 მოგება იყო გასვლითი და 2 საშინაო. მაგარი გასვლითი მოგება. გასვლითი მოგებები იყო აგერ ახალქალაქი გიხსენეთ წეღან. მერე აი დაუჯერებელი მოგება იყო, ჩვენ თვითონაც რო ვერ დაუჯერეთ გელა დამეთანხმება. საშინაო მატჩი იყო ქოჯაელს მოუგეთ, რომელი გუნდიც მეორე ადგილზეა, ბოდიშით. ქოჯაელს მოუგეთ. ყავს კარგი ბიჭები არიან ძალიან, მაგრამ მეორე, ანუ ეხა რო დაიწყება უკვე მეორე ლიგაში როცა ვითამაშეთ, იქ საჭიროა უკვე ფეხბურთელები. იმიტომ რომ არის იქ ძალიან ძლიერი გუნდები, ჩვენ პირველი წელია რაც ვართ და რაც ვთამაშობთ, რაც არის მეორე ლიგის ჩვენახევი შეკრებილი გუნდი ვართ. იქ არიან გუნდები, რომლებიც თამაშობენ მეხუთე და მეექვსე წელია და არის საჭირო ფეხბურთელებიც. იქ ეს თანხა რო გამოიყო, აი მართლა არ ეყოფა. იქ ფეხბურთელებს ყოველას უნდათ იმას სპორტ, ეხა გუნდია ხო, ყოველას ერთნაირი სპორტული მაინც ხომ უნდა ქონდეს, ყველაზე ისეთ გუნდს აქვს. და ფეხბურთელების შეძენაცაა საჭირო რა ახალი სეზონიდან, სადღაც 2-3 ფეხბურთელია საჭირო. იმას ხელფასი უნდა, აქ ვინც თამაშობს, იმასაც ხელფასი უნდა. შეძენაში რას გულისხმობთ? სხვა საფეხბურთო გუნდებიდან თუ? კი, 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 სხვა გუნდებიდან. ისევ თქვენი კადრები. არა, აი ჩვენ ჩაბოდიში გიხდით ჩავერები სერგის ბოდიში სერგი. ესე იგი ადგილობრივი კადრები ჩვენ კი გვყავს, მაგრამ აი მეორე ლიგაში ჩვენ მიზანი დავისახოთ, ხო? ამ ადგილობრივი კადრებს ვერ მივახდებთ იმას. ამიტომ აი ყველა გუნდში რომ გაიკითხოთ, ახვიდეთ რამოდენიმე 2-3 ფეხბურთელი მოყავთ, ძლიერი ფეხბურთელი, რომელიც აი შემსრულებელია რა და მაგათ გარეშე გამორიცხულია რანაირი მაგარი. ანუ მაშინ სპორტული ის უნდა ქონდეს, ბავშვთა ის აქ უნდა ქონდეს ძალიან მაგარი და ჩვენ ხო ესეთი ის არ აქვს რა, ჯერ ახალი ისე აღმოცენებული გუნდია, ხო? ამას წლები უნდა, აი კარტობის რომ დაწესავ 4 თვე უნდა რომ მოიყვანონ, ეხა ბავშვებს რომ მოიყვანონ პირველ დღეზე ხო შემდეგ სამოთხო და ესე მიდის ყველაფერი და აუცილებლად ვაპირებთ 2-3 ფეხბურთელის დაცვის ხაზიდან გვინდა ერთი ფეხბურთელი ნახევარი და ერთი თავდასხმული. ანუ
Petadaskoni romoi kon Tbilisi li ak upatsho ara zamo sadgat sambotki perburteli da unda vimzjelo monekhadebi gaketebuli kva chven vin nakho tu dakhta khnebi aubatije tankhebi magiz garishi ar sheileba magiz garishi ro aba pulis garishi vin mova ekha Tbilisieli bichi akhaurebi venatsvali eseni tamashoben upulot srulia ai uangaro qela gunsa ak khelpasi ra vinc tamashoben ekha chven meri 1000ebi da 2000ebi ise tsu ai am ligashi tamogibeni da tvoi gunts am ligashi წებს უხელფასო და ეხლა ამ მე ნათქვამი მაქვს აგერბით ყველა მოგებაზე პრემია მაქვს დაწესებული აი 4 თამაში ხომ მოიგო 4 თამაშის პრემიას მიიღებენ ესენი აი 50000-დან მაგრამ მე ვთხოვე და იმათმა გამიგესო იმ თანხის აღების შემდეგ მიიღებენ ამ იმას იცი ამ ბავშვმა რა ამ პრობლემა გვაქვს და აი დაგვთანხმდა და მოვიდნენ აქამდე მოგვიყვანეს და დია და ასე ვთქვათ ამ გუნდს არ ყავს მწვრთნელი დაარსების ამ აკადემიის დაარსების დღიდან თქვენ ხელმძღვანელობთ თქვენ ხართ მწვრთნელი რატომ ვერ მოახერხებთ ამ კითხვას იმიტომ გისვამთ რომ თქვენ ბრძანდებით სამცხე-ჯავახეთის ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი და ხომ შეიძლებოდა მწვრთნელი სხვა ყოფილიყო თქვენ ისევ თქვენს პოზიციაზე რატომ ვერ მოახერხეთ ეს კადრების უკმარისობა ესეთი კარგი შეკითხვა ძალიან დიდი ხანი არ მიმიღია генაცვალი ეხლა რა ეს აკადემია რო დავაფუძნით ხო მე სანამ ფეხბურთ ფედერაციის პრეზიდენტი გავხდარ ვიყავი წვრთნელი ასაკობრივ გუნდებში ვმუშაობ დღემდე მაგრამ ეხ მეორე ლიგაში რო გუნდი გადავიყვანეთ რო გადავწყვიტეთ რომ გუნდი უნდა გავეყვანა ხო მე ვერავის ვენდობოდი აი ამ საქმეს იმიტომ რომ ეხლა მოიხსენება ტოტალიზატორებით გაივსო საქართველო ხო თუ აკვირდებით იმანი ჩაატყო, იმანი ჩაატყო, ამან ეს ჩაატყო თამაშები და ჩაატყობილი თამაშები და მე თვითონ ავიღე თავზე რომ რამე არ მომختارიყო ისეთი ექსესი რომ აი ამ ჩემ ფეხბურთეს რომელიმეს რამე გაებედა და სადღაც დაედო ჩვენი თამაში ჩაატყობა და რაღაცები მე თვითონ ავიღე ეს ყველაფერი თავზე ასეთი ისინი ამერიდებინა მე თვითონ მოვკიდე დროებით აი ამ სამთვიან ციკლში მე ავიღე ჩემ თავზე რომ მე უნდა მიხვედე ამ გუნდს ეხლა ჩვენ უკვე ნანახი ყავს თავარავდნენ ჩვენები ჯერ არ დავასახელებ ეხლა ამის დრო არ არის ადგილობრივები იქნებიან რა ხო, აბა რა თქმა უნდა, მოყვანილი რა ადგილობრივები ვენაცვალი არიან ის რომლებიც იციან, გავატა ის მე თვითონ ჩავატარე სემინარები, გაიარეს ლიცენზიებიც აქ ამბიჩებს და დავაყენებ. შეიძლება ორი დავატანდები დავაყენო, არ არის გამორიცხული. და ორმა უხემძღვანელო გუნდს. მე უკვე ამ გუნდს ეხლა დავტოვებ, იმიტომ დავტოვებ, რომ მე ჩემი მისია შევასრულე, გავიყვანე გუნდი. ეხლა ბიჭებს ვეტყვი, მოვლენ კაი ბიჭები, დავიანგარიშებ ჩვენ ბუღალტერს, ჩვენ ყიმას დავანგარიშებ და რატანხები როგორ და ამიტომ მეორე ლიგაში. მეორე ლიგაში უკვე ხო, ხო. თავისი. კი, კი, რა თქმა უნდა, აბა, ხო, მე აღარ მინდა ამ გუნდთან ყო, იმიტომ რომ ნერვები ხო აღარ მაქვს, მაგრამ მაგის გარდა კიდე სადღაც ის შეზღუდული ვარ რა, აი ჩემი თანამდებობიდან გამომდინარე. არ მოდი შეუსაბამში მოდის და ამიტომ იმეჯობია რომ მე აგერ გუნდს მივცემ თავისუფლება ექნებათ და მიხედავენ თავიანთ აგერ სერგი ერთ-ერთი იქნება იქ და ნახოთ როგორ წავა საქმე მინდა რომ ყველაფერი კარგად იყოს ნანახი ყავთ თვითონებით ის ფეგურთელების რომ ვისაუბრეთ სავარაუდოდ მონახაზე გაკეთებული ყავთ როგორ წავა ნახოთ ჯერ და ბოლოს სტადიონთან დაკავშირებით დაგისვამთ კითხვას და თქვენი პასუხიც მაინტერესებს ამაზე ბატონო გელა. რას გვეტყვით საფეხბურთო სტადიონის შესახებ? რამდენად შესაბამება იმპირობებს რომ თქვენი ვარჯიშოთ თამაშები ჩაატაროთ, სად ატარებთ ამ ვარჯიშებს თუ თამაშებთ, ამაზე რო გითხრათ? გეტყვით გელა, ბატონი გელა, ამ ეს საკითხი წდებოდა ძალიან დიდი ხანი. ვერ აი ვერ შევწელით ამ ცენტრალურ სტადიონზე თამაში, იმიტომ რომ თქვენ თვითონაც რომ მოდიხართ, ხედავთ რა დღეშია სტადიონი. ნუ ჩავარდი შეიძლება ვეღარ ამოხვიდე ორმოში. ბატონი გელა დაუკავშირდა ერთ-ერთ სოფელში, ფამაჯი რო არის სოფელი, მანდარის ერთ-ერთი ბიზნესმენი. და გააკეთა ბაზა, საფეხბურთო ბაზა და იქ ვარჯიშობთ ბასეინით და ყველაფრით არის ბაზა, იქ ვარჯიშობთ, იქ ვატარებთ ვარჯიშებს. აქ უბრალოდ ვერი ვარჯიშებ. თვითონ ბიჭებიც ტრავმა რომ მოგივა აი ვარჯიშის დროს რა ამ ფეხი გადაგიბრუნდა ისეთ ისაა და თამაშითაც ახლა ვცდილობთ რომ ყველანაირად არ ანუ სხვა მოედანზე ვერ ითამაშებ რა.
თამაშიდან ვცდილობთ რომ გავაკეთოთ. ერთი ხარჯებთან არის დამოკიდებული ეს ყველაფერი. რომ სხვა მოვიდა აი მაგათ ბორჯომში არის, კარგი მოვიდა. მე რომ ბორჯომში წავიდი, თამაში იქ კიდე დამატებითი ხარჯებია. მე კიდე ახალციხეში რატო თამაშობთ? იცი, მე წინააღმდეგე ვარ ახალციხეში თამაშის. იმიტომ რომ არ ვარ გარანტ მინდორი. მაგრამ იმიტომ თამაშობ აი სერგი თავიდანვე თქვი ჩვენ რომ ახალხის მაყურებლების გამო თამაშობთ აქ რომ ჩვენი ახალციხელი მაყურებლებმა იხილონ ფეხბურთი. მაგიტო თამაშობთ ორი. წესით ამ სტადიონზე ნორმალური გუნდი არ ითამაშებს. არაფრად არ ვარ რა. და მადლობა მინდა გადავხვდეთ სტადიონის ადმინისტრაციას, რომლებიც ნებას გვაძლევენ ხოლმე თამაშებზე. იქ კიდე ცალკე რაღაც ისინია გასავლელი ხოლმე ყველა თამაშზე. სტადიონის ხელმძღვანელობა ზიგმუნდ ზიგმუშტეინია და კიდე ვიღაც ვიღაცები არის. მაგათ ჩვენ თხოვეთ და ნებას გთავენ ხა თამაშებზე. და ვარდიში პამაჩი ვარდიშო და ავდივართ ავტობუსი ყავს ისე დაქორებული ავდივართ ძახელონ საფარიანი გადასარევის ავარიჩო მოედანია და ახალ სეზონიდან გვინდა ჩვენ აუცება სტადიონის მოძებნა ამ სტადიონზე გამორიცხულია მე ხლა მე თანაში მივიდე შევხვდი და ერთ-ერთი საკითხი ეს იქნება რომ დავაყენო საკითხი აი ატრიაც რო ეძახით იქეთ იქ არის ძალიან კარგი გამოყოფილი ადი სტადიონია ის მესაზღვრეების მინდა რომ სტადიონი იარ გვაჩუქონ აი გამოყენების უფლება მოგცენ ამის რომ ამ სტადიონს მე ხალხს დავახარჯინე ფულს არიან ხალხი რომლებიც ამ სტადიონს გააკეთებენ და ითბილისელები ამ სტადიონს ხوار მოიკიდებენ და წაიღებენ დარჩება ისევ ახალციხეთ ხო ის სტადიონი უნდა იყოს და არა რაღაც კორპუსები ხო ეგრეა რომ მეთანხმებით ბატლოგელა საქართველოს ფეხბურთის ფედერაცია რამდენად გიწევთ ამ რაღაცებს? თუნდაც სტადიონის მოძებნაში და სტადიონის უზრუნველყოფაში, ან თუნდაც გუნდის დასახმარებლად თუ მიმართეთ თქვენ? გუნდის ფეხბურთის ფედერაციამ ეხლა აი ამ უკვე რომ მოხდებით აქ, ხო? უკვე დიდი ხელშეწყობა არის, იმიტომ რომ 50000 ლარი ხომ ცოტა არის, აი ამას გვეხმარა პირდაპირ ფეხბურთის ფედერაცია გვაძლევს. მანამდე ფეხბურთის ფედერაცია მოხდა ბურთები სათამაშო ბურთები, რომლებიც ძვირიღეს, ერთი ბურთი 400 ლარი ღირს, ესე იყო სათამაშო ბურთი, სხვა არის და საავარჩო სხვა არის. და აი გვეხმარება ფეხბურთის ფედერაცია, რო თქვა არა, ვერ ვიტყვი, მოვიტყვი, მაგრამ სტადიონის იმაში ეხლა ჯერ ამერიდან თუ არ ავიღეთ ჩვენ პასუხი, ხო მერიდან. ჩვენ იქ ფედერაციაში ამ საკითხს ვერ გავაყენებთ. მერიდან უნდა მივიღოთ პასუხი და ამის მერე უკვე ფედერაცია შესაბამისა დაგვეხმარება. ანუ როგორც თქვენ საუბრობთ, ახლა ერთადერთი გამოსავალი იმისა, რომ თქვენ მეორე ლიგაშიც მოხვდეთ და გააგრძელოთ ჩვეულებრივად თამაშები ადგილობრივ თვითმართველობაზე, ამ შემთხვევაში მერიაზე ეს დამოკიდებული. ხო, და ახლა მე აი არ მინდა რომ შეთომა შევყვანო ხალხი, მსმენელი და მაყურებელი, ან ვირმე რომ მე კი არ ვამბობ რომ აუცილებლად მერიის დავალდებულება, არა, მე თხოვნით შევდივარ რომ ახალციხის ეს მარტო ჩემი და თქვენი გუნდი ხო არა ეს მთელი ქალაქის გუნდია და ქალაქის ხელმძღვანელობა კიდე მერია ეგრე არის და მე მივალ თხოვდა დაგვეხმარებია არა და ეხლა არ დავეხოცებით ხო მაგრამ კარგი იქნება რომ დაგვეხმარო იმიტომ ყველა მერია ჩვენ ვიცით რომ ყველა ქალაქის გუნდს ეხმარება ადგილობრივი ხელმძღვანელობა რა ვიცი დაბა ძალიან დიდი მადლობა. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მე ჩვენს მენელსა და მაყურებელს შევახსენებ, რომ ხომანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები სამცხე-ჯავახეთის ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი და ასევე ფეხბურთის აკადემია მესხეთის დამაარსებელი და მწვრთნელი გელა მაისურაძე და მისი ასისტენტი სერგი მარკოსიანი იყვნენ. მე წარმატებებს გისურვებთ თქვენს საქმიანობაში. მადლობა, მინდა გითხრათ. მეორე ლიგის თამაშებში მიიღებს მონაწილეობას აუცილებლად გუნდი მესხეთი. მადლობა თქვენ, რომ ჩვენ მოგვეცით ორი სიტყვით თქმის უფლება. მადლობა დიდი ამისთვის. უღრმესი მადლობა. მე გამშვიდობები ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს და შევახსენებ, რომ ყოველ სამშაბათს რადიო სამხრეთის კარიბჭეს ეთერში შეგიძლიათ გვისმინოთ FM 97.5-ზე, ასევე ჩვენი გადაცემის ნახვა შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭეს ვებგვერდზე SK News-ში. მომავალ სამშაბათამდე გამშვიდობებით, ნახვამდის.